Shagavatiani agrokreditis projects მეოთხე კომპონენტი ლიზინგი დაემატა, რომელსაც საქართველოს სალიზინგო კომპანია და TBC ლიზინგის ლიზინგი მოემსახურება საწარმოებს შესაძლებლობა მიეცემათ 30-დან 600,000-მდე ლარის ღირებულების დანადგარები და სამრეწველო ხაზები შეიძინონ, რისთვისაც იპოთეკით უზრუნველყოფა არ მოეთხოვებათ. Სალიზინგო საზღაური 15%-ია, თუმცა ლიზინგის მიღების გადასახდელი მხოლოდ 3%-ამდეა და კომპანიას დანარჩენი 12% ანგარიშზე უბრუნდება. Შეღავათიანი აგროკრედიტის 4-ვე კომპონენტის ფარგლებში ამ დროისთვის სულ 61 მილიონი ლარის ესხა გაცემული. Turkuli kompanija inshaat sistemi Batumshi 40 sartulia mraval funktsiul kompleksa ashenebs kompleksis proekti romlis saerto parti 68000 kvadratuli metri aqaris finansta da ekonomikis saministrom ukve daamtkitsa shenobis dizayn saertashorso kompanija Broadway Moleini sheimushaobs sastumro Tram Towers da Redison Blue Shores gantavsteba da misim shenobloba 2016 tsas dasruldeba proekti saerto ghirebuleba 60 million dollaria Barneulis sasursato karkhana adgilobrivi fermerebisgan pomidoris chabarebas isqebs kompaniya nedleulis nakhvar sakutari mindrebidan iqebs shesqidvebs ki shashadeli fasit kilograms 15 tetris fargebshi ganakhortselebs rogorc sasursato karkhanashe atskhadeben ts tavrobisgan soplis meuneobis khashesqobis miukhedavat mosavlis motsuloba mishnolovnat ar gazrdila shesabamisat arts fasebi shetsvila სურსათის ეროვნული სააგენტო ხორცპროდუქტების გადამამუშავებელი ქარხნების შემოწმებას იწყებს, როგორც სააგენტოში აცხადებენ ზაფხულის სეზონზე ყველაზე მაღალი რისკის შემცველის სწრაფად მალფუჭებადი პროდუქცია. დღეს სურსათის სააგენტო თავისი საქმიანობის 6 თვის შედეგებზე გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც ამ დრომდე უკვე 836 საწარმოს ინსპექტირება განხორციელდა, მათგან 136 დაჯარიმდა. სანქციების ჯამურმა ღირებულებამ კი 64 Informacija უცხოეთიდან უკრაინულმა საკონდიტრო კომპანია როშერმა რუსეთში საკუთარი პროდუქციის მიწოდება შეწყვიტა. მიზეზი მთავარი სანიტარის გენადი ონიშენკოს განცხადება გახდა, რომელმაც უკრაინული შოკოლადი დაიწუნა მასში აღმოჩენილი კანცეროგენული ნივთიერებების ბენზაპირენის გამო. კომპანია აცხადებს, რომ ბენზაპირენის გამოყენება ევროკავშირშიც კი ნებადართულია თან ბავშვებისა და ორსულებისთვის განკუთვნილ პროდუქციაში. აღსანიშნავია, რომ როშენს ფაბრიკები თავად რუსეთშიც აქვს, ასევე უნგრეთსა და ლიტვაში, სადაც 200-მდე სახეობის საკონდიტრო ნაწარს ამზადებს და ექსპორტზე მსოფლიოს 30 ქვეყანაში გააქვს. აქვე შეგახსენებთ იმასაც, რომ ამ თემასთან დაკავშირებით გუშინ გააკეთა განცხადება ონიშენკომ ინტერფაქსთან საუბარში, ინტერვიუში, თუმცა როგორც ჩანს უკრაინულმა მეკონდიტრებმა სწრაფად მოახდინეს რეაგირება ამ საკითხზე და თავადვე განაცხადეს უარი რუსეთში შეიტანონ საკუთარი პროდუქცია. Androidistvis es iqo chems khat arsebuli bolo informatsia, kholo droebit dagemshvidobebit gadatsemis meore natsels rat sheekheba, sakmaot saintereso tema gvekneba, es aris dghis mtavari ekonomikuri intriga, is statistikuri matchvenebleb, romelis dghes gamokveqnda da romelis ekonomikuri zrdis vartna sheekheba. Businesses, Rodakida, Homoges Almebit, Sakstat, my economic resurgist in a Sari Shepas, his document, Gamuak, Naromel, Suka, Gahta, Partogan, Hilistema, Mosalo, Nelzikora, can declare Bulimachonable bit Maisis, Nul Procentian, Zerdishemtek, economic resurgist, Epi, Nulim Telirva, Procentian, Shemtsire Barinishna. Amonatsem, Suka, Moko, Third Gaum, Ritzha, Shepas, Bikola, Tank de Barum, S negative tendency, Tumsa, Mosas Rebebe, or Adiopa, Mastandaka, Shirabitram, then at Tulim Gomaro Bakwak, Miss Economicashi. National. Მოძრაობა ხელისუფლებას უჩევს სირაკლემის პოზაში ყოფნას თავი დაანებას. Ამ საკითხთან დაკავშირებით პრეზიდენტი პრემიერ-მინისტრს მიმართავს და ჩვენ შეგვიძლია ეს მოვისმინოთ პირდაპირ ეთერში. საქართველოს არ აქვს უფლება რომ ეკონომიკა მცირდებოდეს. Იმიტომ რომ ამაზე დამოკიდებულია უსაფრთხოება ჩვენი ქვეყნის არსებობაც და ჩვენი მოქალაქეების ყოველდღიური კეთილდღეობა. ჩვენ წელს ვარაუდობდით 11%-იან ეკონომიკის დაზნა ამის ყველა საფუძველი არსებობდა. Ბიუჯეტში დაიწყო დიდი გარღვევა, რაც ნიშნავს უკვე მომავალ წელს ჩვენ გვექნება პენსიების და ხელფასების დარიგების პრობლემა, ის რაც შევარნადეს შემდეგ ჩვენ ეკონომიკასაც და ჩვენ ქვეყანას აღარ ახსოვს. Იმის გამო რომ პრობლემები ასევე ენერგეტიკაში, უკვე წელს შეიძლება გარკვეული პრობლემები შეიქმნას დენზე გადახდის თვალსაზრისით, დენის იმპორტის თვალსაზრისით. Ამ ვითარებიდან გამოსავალსაც თავაზობს პრემიერ-მინისტრს პრეზიდენტი, თუ რას ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ. ამ ფონდებით
ეკონომიკის გამოსწორება არამხოლოდ შესაძლებელი არ არის, არამედ ისინი შემდგომ ზიანს მოუტანენ ეკონომიკას. ამიტომ მინდა პრემიერ-მინისტრს მოუწოდო. Კიდევ ერთხელ, თავის ფული პირდაპირ ჩადოს ეკონომიკაში. განაახლონ შეჩერებული ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორც მაგალითად თბილისის შემოვლითი გზა, რკინი გზა, განაახლონ პორტის მშენებლობა, რომელიც საქართველოს სასიცოცხლოდ აუცილებელია. რას ფიქრობს პრემიერ-მინისტრის მრჩეველი სტატისტიკურ მაჩვენებლებზე? გია ხუხაშვილმა გუშინ სწორედ ღია თამაშის ეთერში ისაუბრა ამ თემაზე და ჩვენ შეგვიძლია ეს კომენტარიც მოვისმინოთ. ხელისუფლება იმ პერიოდში ძირითადად ფიქრობდა მაჩვენებლებზე, რეიტინგებზე და ასე შემდეგ და ესე რომ ვთქვათ, მას იმ ეკონომიკურ სისტემას ახასიათებდა სისტემური ხარვეზი. მე ამას უწოდებდი ნომენკლატურულ კაპიტალიზმს, როდესაც ხელისუფლება გახდა ფაქტობრივად მთელი ეკონომიკის დირექტორი, არ იყო კონკურენტული გარემო, იყო მაღალი პოლიტიკური რისკები ნებისმიერ საინვესტიციო მიმართულებაში. იმისათვის რომ ეს ყველაფერი შევცვალოთ, ანუ ამისათვის მოსამზადებელი სამუშაო იყო ჩასატარებელი, ანუ ის მონოპოლიები, ოლიგოპოლიები, კარტელები დასაშლელი, იმისათვის რომ ჯანსაღი კონკურენციის პირობებში დაიწყო ეკონომიკური აღმავლობა. დღეს საბიუჯეტო პროცესი უფრო მაცხნევ არის გადახრილი მოგეხსენებათ, ანუ ეს გამომდინარე იმ ობიექტური რეალობიდან, რაში ჩვენ ცხოვრობთ, ანუ იმ სოციალური, მაღალი სოციალური რისკებიდან. მაგრამ მე უახლოეს 1-2 თვის პერიოდში ჩვენ უკვე დავინახავთ, როგორ ამოიქოქება. ჩეხება იმას, რამდენად მიიღებს პრემიერ-მინისტრი პრეზიდენტის შეთავაზება, ჯერჯერობით უცნობია მთავრობა კი სტატისტიკურ მაჩვენებლებთან დაკავშირებით ამ ეტაპზე მხოლოდ ერთი ოფიციალური კომენტარი შემოიფარგლა. შემოსავლები საგადასახადო კუთხით, გადასახადების მობილიზების კუთხით არათუ შემცირებულია, პირიქით გაზრდილია გასული წლის მაჩვენებლად შედარებით და თქვენ შეგიძლიათ ეს ციფრები ნახოთ. რაც შეეხება ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელს, ნამდვილად არის გარკვეულწილად შეინიშნება შენელების ტემპი და ამის შესახებ ფინანსთა სამინისტრომაც რამდენჯერმე განაცხადა, თუმცა ვაცხადებ მთელი პასუხისმგებლობით, რომ არაფერი ამაში საგანგაშო არ არის და დაფინანსდება ყველა ის პირობა და ვალდებულება, რომელიც ჩვენ საქართველოს მოსახლეობის მიმართ ავიღეთ, შესაბამისად დაფინანსდება ყველა მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი. ახლა კი წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ლევან კალანდაძე, ახალი მემარჯვენეების წევრი, გიორგი აბაშიშვილი, ექსპერტი. მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მოგესალმებით ბატონო ლევან. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ მოვისმინეთ ძალიან ბევრი კომენტარები და უამრავი პოზიცია დღეს შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით. მოდით, პრეზიდენტის განცხადება იყო საკმაოდ ვრცელი და საინტერესო, თუმცა ამის პარალელურად ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ასევე გაკეთდა ღია მიმართვა ჯაფარიძემ, გავცელა ღია წერილი პრემიერ-მინისტრის მიმართ და ამასაც დაუბრუნდებით. მოდით დავიწყოთ პრეზიდენტის განცხადებებით. დავიწყებ თქვენგან ბატონო ლევან. 11% რამდენად საგანგაშო მდგომარეობაა და რეალურად 11%-იანი ზრდა, რომელიც უნდა ყოფილიყო და დღეს გვაქვს ზრდის ნაცვლად -0.8%. კითხვაზე, რამდენად საგანგაშო მდგომარეობაა, ამაზე პასუხი ძალიან მარტივია. დავესესხები ბატონ პრემიერს. ძალიან მეუხერხულება ამაზე საუბარი, მაგრამ მდგომარეობა ძალიან ძიმეა. ეს არის პრემიერის სიტყვები და ის მაკროეკონომიკური პარამეტრები, რომელიც ბოლო თვეების განმავლობაში ტენდენციურად, ხას უსვამ, ტენდენციურად კლებისკენ არის მიმართული და ეს ეხება არამხოლოდ მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელს, ეს ეხება პირდაპირ უცხოური ინვესტიციების, დასაქმების მაჩვენებელს, დღეგეს გადამხდელი საწარმოების ბრუნვების შემცირებას არის ძალიან ნეგატიური და აჩენს ძალიან ბევრ რისკს ქვეყნის ეკონომიკისთვის, აჩენს იმის შესაძლებლობას, რომ თუ ეს ტენდენცია გაგრძელდა და შემდგომ თვეებში ხელისუფლებამ რაიმე გადამჭრელი ღონისძიებები ვერ დაუპირისპირა ამ ტენდენციას, ეს ყველაფერი უკვე შესაძლებელია კრიზისში გადაიზარდოს, ერთის მხრივ საბიუჯეტო კრიზისში, რომელიც ასახვას მერე ზოგადად გლობალურად ეკონომიკური კრიზისის სახით შეიძლება მოევლინოს ქვეყანას. ეს არის ძალიან საგანგაშო. ჩვენ ამის შესახება პრაქტიკულად იანვრისთვის ბოლოდან ვაფრთხილებთ ხელისუფლებას, რომ ეს არის საყურადღებო, საგანგაშო ანგარიშ გასაწევი, მაგრამ ხელისუფლებას ძალიან, ასე ვთქვათ, ზედაპირული, ძალიან ზერელე დამოკიდებულება აქვს ამისადმი და ისინი იძახიან, რომ ყველაფერი იქნება კარგად. მაგრამ რის საფუძველზე იქნება კარგად, მე ვერცერთი თანამდებობის პირიდან დღემდე ეს ვერ მოვისმინე. ფონდების თემა თუნდაც.
ის მილიონები ფონდები რომ შეიქმნას. ოღონდ ბატონ გიორგისაც მიიცეთ საშუალება, ბატონო გიორგი, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად ეთანხმებით და რას არ ეთანხმებით ყველა პოზიცია, რომელიც დღეს გამოიქვა ამ საკითხთან დაკავშირებით, თითქმის წარმოდგენილი იყო. თქვენ რას ფიქრობთ? სინამდვილეში სიტუაცია მართლაც არის დამაფიქრებელი. მე ამ წუთას პირდაპირ არ შემიძლია თქვა და უდნაო შორსვალ იმაზე ეს განო ეს არის მანდამაინს თქვა კრიზისის მომასწავლებელი უახლოესი რამდენიმე თვის განმავლობაში. მაგრამ ერთი რამე არის ფაქტი, რომ მსგავსი ტენდენციის გაგრძელების შემთხვევაში პრინციპში ძალიან შორსაც არ ვარ თქვათ იმ პერიოდამდე, როცა შეიძლება დადგეს ეს ტიპის რისკები, რომელმაც შესაძლოა დააზარალოს ნამდვილად საქართველოს ყველა მოქალაქე. ერთი რამე ვთქვათ ამ შემთხვევაში არის გასათვალისწინებელი, რომ მუდმივად ქონდა იმედი იმისა მოყოლებული ხელისუფლების ცვლილების შემდგომ, რომ ყველაფერი თქვათ კლების ტენდენცია იყო თქვათ დროებით იყო ერთჯერადი თქვათ, მაგრამ მიუხედავად ამისა ამ ყველაფერმა საბოლოო ჯამში მიიღო თქვათ არაერთჯერადი სახე. არამედ ეს გაგრძელდა რამოდენიმე წელი. მაგრამ წინ გვაქვს საპრეზიდენტო არჩევნები, ძალიან ხშირად ამასაც საუბრობენ, ანუ აპელირება კეთდება ამ თემაზე. ეხლა ჯერ ანუ ჯერ საუბრობთ, პრობლემა რა არის, ხომ? ეხლა მე შეგვიძლია ვისაუბროთ თქვათ საპრეზიდენტო არჩევნები, რომელიც შეიძლება იყოს პრობლემის გამომწვევი ერთ-ერთი მიზეზი. უბრალოდ პრობლემა არის ამ კუთხით, რომ თქვათ ეს რამოდენიმე თუ გაგრძელდა. საპრეზიდენტო არჩევნები ამ ნაწილში განიხილება როგორც თქვათ იგივე ინვესტიციების მოზრდის კუთხით, რომ შესაძლოა ქვეყანაში ინვესტორები თვლიან, რომ არ არის პოლიტიკურად სტაბილური სიტუაცია და ნამდვილად არ არის პოლიტიკურად სტაბილური სიტუაცია და ინვესტორები თვლიან, რომ თქვათ იგივე თქვათ საპრეზიდენტო არჩევნებს დაელოდებიან ისინი, თქვათ და საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ შესაძლოა უფრო მეტი ინვესტიციები წარმოიქმნას. თუმცა ინვესტიციების ნამდვილად ერთი ფაქტორია და არა თქვათ ერთადერთი ეკონომიკური ზრდის კუთხი და ერთი რამეც არის გასათვალისწინებელი. საპრეზიდენტო არჩევნები ტარდება ოქტომბრის ბოლოს. ოქტომბრის ბოლოს შემდეგ სავარაუდოდ გარკვეული ტიპის პერიოდი კიდევ დაჭირდება, ასე ვთქვათ, ანუ მოლოდინის რეჟიმი გაგრძელდება ამას. უმებრივია და ვთქვათ, პრაქტიკულად მაშინ შეგვიძლია წინასწარ ვთქვათ, თუ ვთქვათ ვისაუბრებთ მაინც დამეს, რომ შეიძლება საპრეზიდენტო არჩევნები არის ამ ყველაფრის შემოფერხებელი, მაშინ შეგვიძლია წინასწარ ვთქვათ, რომ წელს არაფერი არ შეიცვლება, მაგრამ ეს არ შეიძლება ჩემი აზრით. საჭიროა ქმედება, აი მარტივ მაგალითს მოვიყვანა ამით დავასრულებ, აი მაგალითად ადამიანი როცა გაცივდება, საჭიროა სასწრაფოდ მიიღოს წამლები. თორემ შემდგომ ეს შეიძლება გადაეზარდოს ფილტრების ანთებაში, თუ ყურადღებას არ მიაქცევს და უფრო ცუდი შედეგი დამთავრდეს. ხა თუ არ შევეპუებით ამ გაციებას, ხომ? კიდევ ერთხელ მე ვთქვი, გავალთ ქუჩაში და ვიტყვით, რომ არა გაციებული არა ვარ, აი კი მახველებს, მაგრამ ანუ ისე არის და მაინც არა, მაშინ ნუ გაწლებით თუ მდგომარეობაში აღმოჩნდებით. ამიტომ ჩემი აზრით თავრობამ ძალიან კარგად იცის, ჩვენზე კარგად იცის, შეიძლება ასე თქვას, გაციების მიზეზი ამ შემთხვევაში ეკონომიკის და საჭიროა თქვათ უფრო აქტიური ნაბუჯები. ანუ საჭიროა რეაგირება. გიორგი, აქ ერთი პრობლემა, ძალიან სწორი შეფასება და გააკეთე მედიცინასთან მიმართებაში და თეატრსთან ერთად ჩვენ საუბრობდით გაცემის დაწყებამდე ზუსტად აი ამ ასე თქვათ ფენომენზე, მაგრამ აქ პრობლემა ის არის, რომ ხელისუფლება არ აღიარებს, რომ ქართული ეკონომიკა არის ავად. რომ ქართული ხელისუფლება არ აღიარებს უკაცრავად, რომ ეკონომიკა სჭირდება წამლობა. მათი ლოგიკა არის ასეთი. მერე რა რომ ქართულ ეკონომიკას სიცხე აქვს? პირობითად ავათ არის. მოდით. მას მკურნალობა არ ჭირდება. ქართული საქართველოს მთავრობა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ფინანსთა მინისტრის კომენტარი, რომელიც ჩვენ რამდენიმე დღით ადრე ჩავწერეთ. თუმცა ესეც ეკონომიკურ მაჩვენებელს შეეხებოდა. რაღაცა პროცესები არის ეკონომიკაში, რომელიც თვალადმოსაწონე არ არის და არის გარკვეული ტიპის ეკონომიკური ზრდის ტემპის შეფერხება და ამავე დროს დეფლაცია ქვეყანაში, რაც ასევე არ უწყობს ხელს საბიუჯეტო შემოსავლების მობილიზებას, მაგრამ გეუბნებით, რომ ხარჯების ნაწილში პრობლემა არ იქნება, ისევე როგორც შემოსავლების სრულდება გეგმის მიხედვით და არანაირი სერიოზული პრობლემები, რომელიც შეიძლება ახლა რაღაცა განგაშის არის შემოწმად ღირდეს, ნამდვილად არ არის, სეკვესტრი ბიუჯეტს არ ემუქრება. ანუ ხელისუფლება აღიარებს, რომ გარკვეული პრობლემები არის, თუმცა ისე საგანგაშოდ ართვლის ვითარებას, როგორც თქვენ ეს მსგავსება ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე, ძალიან მაყურებლისთვის უფრო გასაგები იყოს. ქართული ეკონომიკის ავადობა დადგენილია. მაკროეკონომიკური პარამეტრები მოწმობს, რომ ქართული ეკონომიკა არის ავად. ეს მსგავსება სიტუაციას, როცა მშობელს ექიმთან მიყავს შვილი და ექიმი იძახის, რომ მე რა ბავშვს რომ სიცხე აქვს, კონდეს. შობელის თხოვს რომ უმკურნალოს და ექიმი იძახს რომ კურნალობა არ ჭირდება. გამოსავალს ხელისუფლება. მე არაერთხელ შევთავაზე და არ ამხოლოდ მე. სტრატეგია თქვენ ბრძანეთ რომ ჩვენ წინა ეთერში თქვენ ბრძანეთ რომ სტრატეგია. ვიმეორებ იგივეს. ხელისუფლებას არ აქვს გარკვეული
არა აქვს გარკვეული სტრატეგია, რომელსაც გამოიყენებდა კრიზისულ სიტუაციებში, ანტიკრიზისულ სიტუაციებში. მაგრამ ის ლოგიკა, რაც ამ შეთავაზების პასუხად მივიღე, ჩემთვის ყოველად მიუღებელია. ხელისუფლების მესვეურები ძახიან, რომ ანტიკრიზისულ პოლიტიკას, გეგმას, ანტიკრიზისულ სტრატეგიას შევიმუშავოთ მას შემდეგ, რაც ქვეყანაში კრიზისი დაიწყება, უკაცრავად. ქვეყანაში როცა კრიზისი დაიწყება, ანტიკრიზისული გეგმა და ანტიკრიზისული ღონისძიებები საკმარისი არ იქნება. Вот схватаешь, что შეგვიძლია კიდევ ერთი კომენტარი შემოგთავაზოთ. ეს არ არის კომენტარის სახე, არ აქვს, მაგრამ ამ ფაქტს უკვე გამოეხმაურა სავაჭრო პალატის ხელმძღვანელი ფადი ასლი და ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ ეს გამოხმაურება სოციალურ ქსელში, გამოეხმაურა ეკონომიკური მაჩვენებლების შემცირებას. საქართველოს ეკონომიკა ივნისში მინუს 0.8%-ამდე დაეცა, 2013 წელი წინვალე არ იქნება, თუმცა პანიკა და სიტუაციის დრამატიზება საჭირო არ არის, ყველამ კარგად ვიცით, რომ პოლიტიკური ვითარების გამო ბიზნესი დამატებით ინვესტირებისგან თავშეკავებას ამჯობინებს. გარდა ამისა, პარლამენტმა რამდენიმე კანონი მიიღო, რაც ბიზნეს გარემოზე უარყოფითად აისახა. მიუხედავად ამისა, საერთაშორისო სავაჭრო პალატა დარწმუნებულია, რომ ეკონომიკა 2014 წელს მდგრად ზრდა შეინარჩუნებს. როგორც ცნობილია, თანაინვესტირების ფონდში სერიოზული ინვესტიციების მობილიზება მოხდა და მალე ოპერირებასაც დაიწყებს. ასე რომ სრულიად მოსალოდნელია, რომ 2014 წელს ეკონომიკის და ონიშნა მაჩვენებელს გაუტოლდეს, ასე ფიქრობს ფადი ასლი. თუმცა მე დავუბრუნდები, არ ვიცი, თქვენ შეგიძლიათ რეპლიკის სახით გამოთქვათ კომენტარები ფადი ასლის, ასე ვთქვათ, მოსაზრებით. ცოტა უთიერთ გამომრეცხავი კომენტარი იყო, იმიტომ რომ ერთის მხრივ არაფერი არ კეთდება, ყველაფერი ცუდად არის და იმედოვნებს, რომ სიტუაცია გამოკეთდება, მაგრამ რის საფუძველზე გამოკეთდება? მე არ შემიძლია მხოლოდ საპარტნიორო ფონდის და მხოლოდ თანაინვესტირების ფონდის საფუძველზე. უკაცრავად გრძელვადიან პერსპექტივაში ამ ფონდებს სრულიად შესაძლებელია გარკვეული მაკროეკონომიკური ეფექტი. და რამდენად სწორად გაჩნიათ, ბატონო გიორგი, თქვენც კითხავთ, პრეზიდენტმა დღეს ერთ-ერთი გამოსავალი დაასახელა ის, რომ რა თქმა უნდა შესთავაზა მან მთავრობას თანამშრომლობა, რამდენად შედგება ეს თანამშრომლობა, ეს ცალკე განხილვის საგანია და ალბათ მოგვიანებით შევიწყებთ, მაგრამ გამოსავალი ფონდებში ჩადოს პრემიერ-მინისტრმა თავისი ფული პირდაპირ. ხო, რაც შეეხება პრეზიდენტის განცხადებას, უნდა ვთქვათ, რომ პრეზიდენტის განცხადება იყო პოლიტიკური მთლიანად და ის ახლა მოკლებული იყო რაღაც ისეთ რეალურ ეკონომიკურ რჩევას, რომელსაც შეიძლება ისეთი ეკონომიკური ღირებულება ქონდეს და რომელზეც თქვა შეიძლება მართლა იფიქრო, რომ თქვათ, აი კარგი გეგმაა თქვათ ეკონომიკური განვითარების. ეს არის უბრალოდ გათვლილი საზოგადოებაზე ნათქვამი, რომ აი პრემიერს სადგან ბევრი ფული აქვს, ეს ფული უნდა ჩადოს ეკონომიკაში. ნუ ეს არის ახლა აბსოლუტურად რომ ჩადოს, რა მოხდება ეს? და პრემიერი არც უარყოფს, პრემიერი დებს კიდევაც ფულს, ამაზე არავინ არ იძახის. დავიწყოთ იქიდან, რომ ბუნებრივია ხა ინვესტირება იქნება ეს საქართველოს პრემიერი თუ იქნება ეს ნებისმიერი თქვათ ინვესტორი, ზოგადად მნიშვნელოვანია, მაგრამ რა იგულისხმება ამ შემთხვევაში ფულის ჩადებაში? ფულის ჩადებას აქვს თქვათ გარკვეულწილად მისი ფორმა და ეს ყველაფერი არის გასთვალისწინებელი. მხოლოდ ეხა ესეთი საუბარი გათვლილი თქვათ ფართო საზოგადოებაზე, რომელსაც ხო დემაგოგიის სახე შეიძლება ქონდეს, რომ აი საჭიროა ეს ფული ჩაიდოს ეკონომიკაში, როგორ უნდა ჩაიდოს ეკონომიკაში? ესე მარტივი ფულის ჩადება ეკონომიკაში არ არის და მეორე ფულის ჩადებიდან ესე მარტივად უკუგება არ მიიღება. ამ ყველაფერს ჭირდება გათვლა. ხო, ამ ყველაფერს ჭირდება გარკვეულწილად დაკვირვება. ეხლა მიუხედავად იმისა, რომ თქვათ აქ სიტუაციაზე საუბრობდით და ნუ პრინციპში ყველა იმ თანხმდებით თავრობიან თქვათ ექსპერტებიან ოპოზიციანად, რომ სიტუაცია არ არის თქვათ კარგი და ზოგჯერ თქვათ რადიკალურ შეფასებებსაც ვაკეთებთ. მიუხედავად ამისა, ერთი რამე არის ცხადი, რომ გარკვეულწილად მე მაინც მგონია, რომ მიუხედავად ყველაფერსა ხელისუფლებას გარკვეული ტიპის დრო ჭირდება. და რატომ? ხელისუფლებამ გადმოიბარა იგივე წინა ხელისუფლების, ასე ვთქვათ, გარკვეული ტიპის მემკვიდრეობა, რომელიც ნუ შესაძლოა ამ მაჩვენებლებზე მაღალი ეკონომიკური მაჩვენებლები ფიქსირდებოდა წლების განმავლობაში, მაგრამ მიუხედავად ამისა ხელისუფლებას ჭირდება დრო, რომ კარგად გაერკვეს თქვათ იგივე რასაც თქვათ ბატონი ხუხაშვილი საუბრობდა ცალკეულ შემთხვევაში, ბუნებრივია პრობლემები იყო. თუ ჩვენ ბაზარს ვანთავისუფლებთ ზოგადად, თუ ბაზარი იქნება ესეთ წნეხში თქვათ, ბუნებრივია შეიძლება წნეხის შედეგად გარკვეული ტიპის მაჩვენებლების ეს მეტნაკლებად ხელოვნურისდაც კი მოხერხდეს, მაგრამ თუ ჩვენ ბაზარს ვანთავისუფლებთ, თავდაპირველად შეიძლება ამას გარკვეული მინი შოკები მოყვეს კიდეც, რომელსაც შეიძლება მომავალში უფრო, მაგრამ ეს მომავალში უნდა ვხედავდეთ უფრო ნათლად, ეხლა ვიდრე ამას თავრობა წარმოგვიდგენთ. თავრობა რაღაც ზედმეტ ოპტიმისტურად საუბრობს თქო ამ შემთხვევაში და აი ამ მომავლის სურათი მაინც და მაინც კარგად არ არის დანახული. გასაგებია, ბატონ ლევან, თქვენ კითხავთ, თქვენ წინა ხელისუფლებასაც აკრიტიკებდით, მაშინაც ეკონომიკურ მაჩვენებლებზე როდესაც იყო საუბარი, მაშინაც ასე ვთქვათ სკეპტიკურად უყურებდით ამ საკითხს. დღესაც ასევე თვლით, რომ
როგორ ფიქრობთ ასეთ შემთხვევაში, ანუ თქვენი პოზიცია დღეს როდესღა რამე გავაკრიტიკო გინდა? არა, მე მინდოდა მეთქვა ამ შემთხვევაში, როდესაც საუბარი არის აი მაგალითად გიახუხაშვილმა ბრძანა, რომ ხდება ესეთი მაშინ წინა ხელისუფლების პერიოდში ხდებოდა მაჩვენებლების გაყალბება ან გაბერვა ან რაღაც ხალხურად დგებოდა. ამაში ჯერერთი უბრალოდ ვერ დაგეთახმებით, ბატონ ხუხაშვილმა ბრძანა, რომ აპელირება ხდებოდა რეიტინგებზე და ამ მაჩვენებლებზე, მაგრამ ის რომ მაჩვენებლების გაყალბება ხდებოდა, ნამდვილად არ ხდებოდა გაყალბება დღეს. უბრალოდ მე ამ თვალსაზრისით ერთ რამეს ვიტყოდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მაკროეკონომიკური პარამეტრები. Ну, შევქმნით ისეთ ილუზიას და საზოგადოებას ну შევიყვანთ შეცდომაში, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, როგორი მაკროეკონომიკური პარამეტრი გვექნება, თუნდაც ინფლაციის, დეფლაციის, მთლიანი შიდა პროდუქტის, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების. ეს არის პირდაპირი საზომი, ეს არის სარკე რამ მდგომარეობაშია ეკონომიკა. ეს არის დიაგნოზი. შესაბამისად, როცა დიაგნოზი ეკონომიკას უკეთდება, დიაგნოზის საზომი სწორედ ეს მაკროეკონომიკური პარამეტრები უნდა იყოს. და როცა რაღაც გარკვეული ნაბიჯების დაგეგმას თხოვთ ხელისუფლებას და ვთვლით, რომ გარკვეული ღონისძიებები უნდა გაატაროს, სწორედ ამ მაკროეკონომიკური პარამეტრებიდან გამომდინარე. რა არის იცით, აი ვითარება, მე ვერ ვიტყოდი, რომ წინა პერიოდთან შედარებით შეიძლება ითქვას, რომ ზოგადი სურათი ხალხზე ეს რამდენად აისახა, ანუ ხალხის პოზიცია როგორია ასეთ შემთხვევაში? იცით რა, ხალხი ისევ მძიმე მდგომარეობაში იყო სააკაშვილის ასე ვთქვათ ეკონომიკის პირობებში და მძიმე მდგომარეობაშია დღესაც, ასე ვთქვათ რაიმე პროგრესი და გარღვევა ამ თვალსაზრისით არ უგრძნია, მაგრამ მე მინდა რამდენიმე ტენდენციაზე გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. მაგალითად, მსხვილ ორგანიზაციებში საქართველოში, ეს არიან ბანკები და საკომუნიკაციო კომპანიები, მიდის ტენდენცია შემცირების, ძალიან სერიოზული შემცირების და ხელფასების განახევრების. ეს არის ძალიან სერიოზული ტენდენცია, ტენდენცია იმისა, რომ ძალიან ბევრი სავაჭრო ობიექტი განსაკუთრებით რეგიონებში იკეტება ან მათი ბრუნვები მნიშვნელოვნად არის შემცირებული. როცა ვიძახი, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ამას შეიძლება შექმნას პრობლემა, მათ შორის საბიუჯეტო, სწორედ ეს საფუძველი მაქვს, იმიტომ რომ ბიზნესის პასიურობა აისახება ბიზნესის მიერ ბიუჯეტში გადახდილ გადასახადებზე, რაც პირდაპირ აისახება სწორედ იმ სოციალურ პროგრამებზე, რაც ხელისუფლებას აქვს გასატარებელი. სამწუხაროდ ჩვენ დრო აღარ გვჭირდება, ბატონო გიორგი, რეპლიკის სახით. კი ბატონო, ერთს გეტყვით, უბრალოდ სულ აი თქვენ ლემანს რო კითხეთ, რომ ადრეც აკრიტიკებით, თუ სულ მაინტერესებს ხომ თქვათ აი დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენელი ეკონომისტები, მათ შორის ჩვენი მეგობრები, თქვათ როგორ შეხედავდნენ ამ სიტუაციას, ისინი რომ ხელისუფლებაში არ ყოფილიყვნენ და ისინი რომ თქვათ ოპოზიციაში ყოფილიყვნენ, ამ შემთხვევაში ან გარეთ ყოფილიყვნენ. ერთი რამეა გასთვალისწინებით, მე როცა ჩვენ საუბრობთ ბიზნეს გარემოზე და ბიზნეს გარემო სტაბილურ ბიზნეს გარემოზე, არ არის მაინც და მაინც სასურველი, თუნდაც თქვათ ფიქრობთ, რომ ვიღაცა თქვათ რაღაცაზე აპელირებს, ჩვენ ვაკრიტიკებდეთ იმ რეიტინგებს, რომელიც ქვეყანას აქვს სოფლიო ბანკის ან სხვა მონაცემების მიხედვით, იმიტომ რომ ეს რეიტინგები არის საინვესტიციო გარემოს, ბიზნეს გარემოს განსაზღვრული ერთ-ერთი ფაქტორი. ამ რეიტინგების კრიტიკით, ხომ ჩვენ შეიძლება მოქალაქეთა გარკვეულ ნაწილში რაღაცა, ესე იგი, დადებითი განწყობა მოვიპოვოთ, მაგრამ პირდაპირ ვაზარალებთ იმ ინვესტორებს, რომელსაც ახლა ველოდები და ვეუბნებით, რომ შემოდით, თქვათ, იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკა არ დაზარალდეს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა გიორგი, მადლობა ლევან, გადაცემა ბიზნესის დრო დღეს დასრულებულია, კლავ ეთერს უთომღი ღია თამაშს.